ნახეთ თქვენ ახალი თქვენ არ ჯერაც რომ ვიგვარო როდესაც აკეთებს კოლებებს და გონიათ რომ რაღაცისი გამახიჯილ ჩვენ უკვეთავთ და რა რა თქმა უნდა რა დაბა რა საკეთებთ უკაცრავად რა არ დაგიმახინჯებია ეს რა ეს რა პასუხია ჯერა პასუხი ესე ზოგადად ეს ყველაფერს სიტყვი კაცი რა ეს პასუხია რასაც იმსახურებ ძალიან დიდი ბოდიში ვინ არის ვიგვარო საერთოდ კარის მოხელეა თქვენი ისინი არიან კონკრეტულ ახლა ეს ნუ არ ვიცი ახლა ნუ არ ვიცი არ მე ვიცი სამაგიერო ძალიან დიდი ბოდიში ჯერერთი ქარა 53%-ის გამოქვეყნება რა? მე უბრალოდ წინასარ და ვიცავ თავს. რისკანიცავ თავს რა რას ნიშნავს? არჩევნებს თავი რომ დაანებოთ არ შეიძლება? კიდევ რა?